მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ-ვეითის კლასიკური ტარო ლოს კარაპეოს რედაქციით. და ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. რაში გწყალობთ ბედი და რაში არა? როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფა ცხოვრებას? ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს ყოფას? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ 6 შეკითხვას. ნახოთ ამ 6 შეკითხვაზე როგორი პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყოფილი ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს აი ამ დასათაურებით. დღეს, ხვალ, ერთ კვირაში, ერთ თვეში, ერთ წელიწადში და ასე შემდეგ. რაში გწყალობთ ბედი და რაში არა? როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფას? პირველი. პირადი საკითხები. მეორე. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, მუშაობა. როგორ ხედავს ამ ყველაფერს? რამდენად გიმართლებთ ბედი აი ამ ყველაფერში, კარიერაში, ფინანსებში, ბიზნესში და მუშაობაში? მესამე. შემოქმედებითი ნიჭი. როგორ გიმართლებთ აი ამ მიმართულებით? შეიძლება თქვენ გქონდეთ ნიჭი, მაგრამ ამას ვერ ამჩნევდეთ. ნახოთ აბა. ისე არ არსებობს ადამიანი, რომ რაღაცის ნიჭი არ ქონდეს და მიდრეკილება. იმიტომ რომ სამყარო გვაძლევს ჩვენ უნარებს, უნარჩვევებს, ნიჭს, რომ ჩვენი თავი გავიტანოთ. გესმით? გვაძლევს უნარს, რომ ვაცოცხლოთ ჩვენი თავი და გქონდეს არსებობის უნარები, უნარჩვევები. მეოთხე, ადამიანებთან ურთიერთობა. გულისხმიერება ადამიანების მხრიდან. ნახოთ, როგორია ეს. როგორ გწყალობთ ბედი ადამიანებთან ურთიერთობაში. მეხუთე. ჯანმრთელობა. როგორ გწყალობთ ბედი ჯანმრთელობის მხრივ. და მეექვსე. მეექვსე. ზოგადად, სამყაროსგან წყალობა და მხარდაჭერა. როგორია? პირველი. პირადი საკითხები. როგორ წყალობთ ბედი თქვენ პირად საკითხებში? ნახოთ. პირად საკითხებში ბედი როგორ წყალობთ? ვიტყოდი, რომ მაინც და მაინც ბედნიერი არ ჩანხართ თქვენ პირად საკითხებთან მიმართებაში. ზოგადად პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, აი ამ პირად სფეროში, ვინც შემოსულა, ყველა თავისი ინტერესებით მოქმედებდა. იყო და გადიოდა. შეისრულებდა თავისას და გადიოდა. ამასთან დაკავშირებით თქვენ ხართ ცოტა არ იყოს ნაწყენი კი არა და დანაღვლიანებული, დასევდიანებული. მინდა გითხრათ, რომ ერთხელ რომ ვერ ისწავლეთ ჭკუა, მეორედ გამოგიგზავნათ სამყარო, აი ესეთი გაკვეთილი, ესეთი განსასწრელი და პიროვნება, რომელმაც მოგიტანათ აი ეს განსასწრელი. მეორესგან ვერ ისწავლეთ ჭკუა, მესამე გამოგზავნათ. რამდენჯერ გამოგზავნოს? რამდენჯერ გამოგზავნოს? ხო უნდა ისწავლოთ ამ გაკვეთილებზე. გამოცდას ვერ აბარებთ, ვერც ერთი, ვერც მეორე. ოდესღაც ხო უნდა ისწავლოთ რაღაცა. თითოეული განსასწრებიდან უნდა ვისწავლოთ ჩვენ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცები, რაც ჩვენ სისუსტეებს უსვავს ხას. აი სისუსტეები უნდა დავინახოთ, ამ სისუსტეების დანახვა უნდა შეგვეძლოს. თუ მოინდომებთ, დაინახავთ. თქვენი მდგომარეობა აი ამ ფონზე, პირადი საკითხები, როცა არ გონიათ რომ არ გწყალობთ ბედი. როცა ადამიანს უჭირს, სწორედ მაშინ არის ყველაზე ახლოს სამყარო. გესმით? გაგვირდებათ, გაგვირდებათ. აბა როგორ გაივლის ამ გზას? რანაირად გაივლის? მე აი ასეთ გაკვეთილს ვაძლევ. ასეთ გამოცანას, ასეთ ამოცანას თუნდაც მრავალი იქსიანს. აბა როგორ ჩააბარებს ეს ადამიანი ამ გამოცდას? მაგრამ ვერ ვაბარებთ. რატომ? იმიტომ რომ საკმარისი ცოდნა არ გვაქვს, საკმარისი გამოცდილება არ გვაქვს, ან არ გვინდა რომ მივიღოთ აი ეს შეცდომები ჩვენს შეცდომებად, არ გვინდა რომ ვაღიაროთ. არ გვინდა რომ ვაღიაროთ ჩვენი სისუსტეები. აი ეს არის. სირაქლემას პოზაში გვიყვარს ცხოვრება. სირაქლემას პოზაში გვიყვარს ყოფნა.
თვალს ვარ იდებთ რეალობას. თითქოს თავსაკუთარ თავს ვუმალავთ, რომ აი ეს არის ჩემი სისუსტე. იმის მაგივრად, რომ რაღაცნაირად ხაზი გავუსვათ, რეტუშირება მოვახდინოთ აი ამ ჩვენი სისუსტეების, გადავამუშავოთ და ვთქვათ, რომ არა, მე აღარ ვარ სუსტი და გავუშვათ წარსულში. გავანეიტრალოთ ეს სისუსტეები, როგორ იმან მომატყუა, მე რა მაქვს მისი მოსატყუებელი და მორჩა, თქვენ უკვე აცნობიერებთ ამ სუსტ მხარეს. თქვენ უკვე აღარ ახართ სუსტი იმ მიმართულებით. და სწორედ აი ეს არის მისია სამყაროს აი ამ გაკვეთილების, აი ამ განსაცდელების. მიხვდით თქვენს დანაშაულს, თქვენს სუსტ წერტილებს, ესე იგი სამყარომ შეასრულა თავისი მისია. მორჩა. ეს არის გაკვეთილი, სასარგებლო გაკვეთილი, რომელმაც გაგზარდათ სულიერად, მენტალურად, დაბრძენდით, ასე ვთქვათ, თითოეული განსაცდელი ჩვენ გზრდის მენტალურად. თავარია ეს გამოვიყენოთ ჩვენ. ვიაზროვნოთ. ადამიანი არის მოაზროვნე ორგანიზმი, ცხოველისგან განსხვავებით. ცხოველი ინსტინქტებით იმართება, ადამიანი ინსტინქტებთან ერთად აზროვნებს კიდევაც. როგორ ხედავს აი ამ ფონზე სამყარო? ტარო, როგორ ხედავთ თქვენ პირად საკითხებიდან დაკავშირებით იმ დროს, როცა ადამიანი და ან ადამიანები შემოდიან თქვენ ცხოვრებაში, რომლებიც ადვილად გატყუებენ, იმიტომ რომ ისინი უცბად გიღებენ ალღოს, რომ ეს ადვილად მოსატყუებელია, რატომაც არა, გატყუებს და გავა. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ ფონზე. თქვენ ამ ფონზე როგორ ხედავთ? თქვენი სურვილი, თქვენი სურვილი წინა პლანზე და სწორედ ეს სურვილია, სწორედ ეს სურვილია, რომელიც ხიბლავთ, რომელიც დემონურად ედება თქვენს გრძნობებს, თქვენს ცნობიერებას, დემონურად და საღიაზროვნების უნარი გიქვეითდებათ. ამიტომ ისე არ უნდა შეგიყვარდეთ ადამიანი, რომ საღიაზროვნების უნარი წაკერთვათ. შემდეგ ეს დავტოვოთ აქ. შემდეგ მეორე. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, მუშაობა. როგორ გწყალობთ ბედი კარიერის მიმართულებით, ფინანსების, ბიზნესის და საერთოდ ზოგადად მუშაობაში, როგორ გწყალობთ ბედი, ნახოთ. მეორე. ემოციები. ძალიან ემოციურ ფონზე მიმდინარეობს თქვენი მუშაობა. მე არ ვიცი ხა თქვენ რა საქმიანობა გაქვთ, მაგრამ ნერვიულობთ თქვენს ფინანსებზე, თქვენს მდგომარეობაზე, აბა ნახოთ, როგორ ხდება. უფ, ძალიან გიმართლებთ. ძალიან გიმართლებთ. უბრალოდ რა არის, იცით, აი ეს ემოციები ცოტა არ მომეწონა. იმიტომ რომ თქვენ ისედაც გიმართლებთ, აი ფინანსური თვალსაზრისით გამარჯვება გიჩანთ და აი ნახეთ, აქაც ჩანს სამყაროს ესეთი მადლი შემოდის, ძალიან ძალიან დიდი წარმატება კარიერულ, ფინანსურ და ბიზნესის საკითხებში. ძალიან დიდი წარმატება. ესეც ერთგვარი მახეა. გესმით? მახე სამყაროდან დაგებული. აბა როგორ გაივლის აი ამას, ამ გზას ეს ადამიანი გეკითხებათ და ინტერესშია სამყარო. და ამ დროს თქვენ როგორ გაივლით? თუ თქვათ გაივლით ძალიან ფრთხილად, გონივრულად, ჭკვიანურად, მიიღებთ ამ ღვთის მადლს, როგორც მართლაც სამყაროს მადლი, სამყაროს საჩუქარი და არა გივარდებათ თავში, ამპარტავანი არ გახდებით, არ გახდებით ხარბი, მაშინ შეგინ არ ჩუნდებათ ეს სიტუაცია. მაგრამ და თუ იქნებით ქველმოქმედი კიდევ. მაგრამ თუ თქვენ თავშიც აგივარდებათ, თუ თქვენს გაუხეშდებით სხვა ადამიანების მიმართ და ზევიდან დაუწყებთ ყურებას, თქვენ ამას ისევე დაკარგავთ, როგორც მოვა. ამიტომ გაითვალისწინეთ, ბიზნესთან დაკავშირებით თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება და ამ წარმატებასთან ფრთხილად იყავით. მესამე, შემოქმედებითი ნიჭი. როგორ გწყალობთ ბედი და როგორ ხედავს შემოქმედებით ნიჭს? თქვენ რაღაცის ნიჭი გაქვთ, რაღაც მუსიკა, ნუ რაღაცა ხელოვნება, ნუ რაღაც არის, რაც მოგიტანთ თქვენ ბედნიერებას და გამარჯვებას. თუ აქამდე არ აღმოგიჩენიათ ეს ნიჭი, მაშინ დროულად უნდა აღმოაჩინოთ და მიაქციოთ მას ყურადღება, განავითაროთ. იმიტომ რომ რაც არ ვითარდება, რაც არ ვარჯიშდება, ის ჩლუნგდება. ნუ დაარჩლუნგებთ თქვენს ნიჭს, რომელმაც შეიძლება დამატებითი შემოსავალი შემოგიტანოთ. და არა მარტო შემოსავალი, არამედ ხალხსაც მოუტანოთ რაღაცა სიამოვნება, ასე ვთქვათ.
ასე ამონო თქვენი დაწერილი მუსიკით, ან თქვენი შექმნილი რაღაცა ფილმებით, ან რაღაცით, რასაც შექმნით, შეიძლება ნახატები დახატოთ. შემოქმედებითი ნიჭი, რომელიც სამყაროს მიერ საჩუქრად ჩანს, აი აქ, ამ გაშლაში, რაღაცა, რაღაცა არის. დამატებითი შემოსავლის წყარო. ეს მესამე. მეოთხე, ადამიანებთან ურთიერთობა, გულისხმიერება ადამიანების მხრიდან. როგორ ხედავს ამას ტარო, ნახოთ. მეოთხე, ადამიანებისგან გულისხმიერება. აქ ჩანს ცოტა არ იყოს კონფლიქტური ურთიერთობა ადამიანებთან, არ გიყვართ ურთიერთობა ადამიანებთან. რატო ხედავთ ადამიანებში მხოლოდ ნეგატივს? მხოლოდ არა, მაგრამ უფრო მეტად ნეგატივს. რატომ ხართ კონცენტრირებული და ორიენტირებული მაინცამაინც, აი, უარყოფით დეტალებზე? ეს ძალიან ცუდია. ძალიან ცუდი თვისება. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რა შეიძლება მეტი პოზიტივის დანახვა, თორე ნეგატიურს ისედაც დავინახავთ. ნეგატიური თვითონ მოგეჩხირება თვალში, ნუ გეშინიათ, არ გაგვეპარება. მაგრამ მთავარია პოზიტიური დავინახოთ და ის დავაფასოთ ადამიანში და ადამიანებში. პოზიტივი, პლუსები, დადებითი თვისებები. და ასე უნდა დააფასოთ ადამიანი, ახლობელი, თანამშრომელი იქნება, პარტნიორი იქნება, თუ ვინც იქნება. მეხუთე, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, როგორ ოფ ამოვიდა აქ დემონი, რა შეასაქმე? დემონი ამოვიდა, ეს ნიშნავს, რომ რაღაცის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, რაღაცა გრძნობაა ის. სიყვარულია? თუ რა არის, ფულის მიმართ სიყვარულია, თუ რა უნდა იყოს ეს? რაღაცის მიმართ ხართ დამოკიდებული, რაღაცაზე ხართ დამოკიდებული, ემოციური დამოკიდებულება ჩანს. ემოციები, გრძნობები, თქვენი მისწრაფება. ეს ტაროზე უკეთესად თქვენ გეცოდინებათ ალბათ. ადამიანებში სხვადასხვა მისწრაფებებია. ზოგი ალკოჰოლზეა დამოკიდებული, ზოგი ნარკოტიკზე, ზოგი სიძვაზე, ზოგი ფულის მომხვეჭელობაზე, ზოგი ტოტალიზატორზე. აი, რაზე ხართ თქვენ დამოკიდებული, ქალებო და მამაკაცებო? აი, ეს აღმოაჩინეთ თქვენში, ხო? აღმოაჩინეთ, შეიძლება ვიღაცა გიყვარდეთ ძალიან ფანატიკურად და ესეც ერთგვარი დემონური გრძნობაა, თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ თავისუფალი, თქვენ დამოკიდებული ხართ მასზე. ის გმართავთ. თქვენს ენერგიებს უგზავნით მას. ის გჭამთ თქვენ ენერგიებს, თქვენ ხართ მისთვის დონორი, ენერგო დონორი. ნუ მისცემთ ნურავის უფლებას, ნუ მისცემთ ნურაფერს უფლებას, რომ თქვენგან წაიღონ აი ეს კოსმეური ენერგიები. მეექვსე, ზოგადად სამყარო სწავლობა და მხარდაჭერა. სამყარო სწავლობა და მხარდაჭერა არის ძალიან დიდი. სამყარო სწავლობა და მხარდაჭერა არის უზარმაზარი. თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება და ამაზე ღირს დაკვირვება, და ჩაფიქრება და გადაფასება უნდა მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში, რა, როგორ გაგივლიათ გზა და ასე შემდეგ, და როგორ აპირებთ ამ გზის გავლას კიდევ. დროა უკვე დაფიქრდეთ. და რაც მთავარია, ის არ უნდა დაგავიწყდეთ, როცა გვიჭირს. ეს ფიზიკურად იქნება, სულიერად იქნება, თუ რაც იქნება. როცა გვიჭირს, ყველაზე ახლოს არის სამყარო და ღმერთი ჩვენთან. ყველაზე ახლოს, იმიტომ რომ ის გვაკვირდება, ის გვწდის მენტალურ დონეზე. მას აინტერესებს ჩვენი სული წვრთნა. ჩვენი სული უნდა განვითარდეს. აი ეს არის, ეს არ დაგავიწყდეთ. ამიტომ ნუ შეგეშინდებათ განსაცდელების, ნუ შეგეშინდებათ. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები არ უნდა იყოს, როგორ იცით, ძალიან ისეთი მწველი, ძალიან დამძაბველი, დამღლელი. აკონტროლეთ. ფურცელზე ჩამოწერეთ, რას ფიქრობთ, როდის, რას, რამდენჯერ დღეში, რამდენჯერ მოგდით ეს ფიქრი. ეს აკონტროლეთ, ეს ფიქრები. თუ თქვათ უარყოფითი ფიქრებია, ძალიან ცუდი. რაღაცნაირად გადაამუშავეთ ეს ფიქრები, საიდან მოდის, რატომ მოდის, რისთვის მოდის. ეს გადაამუშავეთ, დაფიქრდით ამ ყველაფერზე. როგორც აი ხორცაკებ მანქანაში, რომ ხორცს ვატარებთ, ხო, გამოდის გადამუშავებული. აი ისე უნდა გადაამუშავოთ ეს თქვენი ფიქრები. ღირს თუ არა ამებზე ყველაფერზე ფიქრი? რა მოაქვს ამებზე ფიქრს თქვენთვის? აზრი აქვს თუ არა ამ ფიქრებზე, ამ პრობლემებზე თქვენს ფიქრს? აზრი აქვს თუ არა? თუ უკვე დასრულდა ეს მოვლენა და უკვე აზრი აღარა აქვს,
თუნდაც არ დასრულებული ყოს აი ეს პროცესი, თუ დაუშვათ ქრონიკულად მოდის და მოდის ისევ წარსულიდან, მაშინ უნდა დაასრულოთ ან იქით, ან აქეთ და განთავისუფლდეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ფიქრები გადაიქცევა როგორც ენერგოვამპირ სიტუაციებად. აი ეს გაითვალისწინეთ. განთავისუფლდით ყველანაირი აი ესეთი მომშხამველი ფიქრებისგან. თავისუფლებას არაფერი არ ჯობია. ხო, და ვნახოთ ახლა სამი არკანი ამოვიღოთ თქვენთვის. რაში გწყალობთ ბედი და რაში არა, როგორ ხედავთ ტაროტ თქვენს ყოფას. და მოდით ვნახოთ სამი არკანი ზოგადად ღვთისწყალობას როგორ ხედავს თქვენთვის. ამოვიდა სამი არკანი. ღვთისწყალობა და თან მერე როგორი? ამაში ხედეთ. ღვთისწყალობა. პირადი ურთიერთობა, რომელიც სამყაროს მეთვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობს. სიხარული და გამარჯვება. ვისაც ნუ რა თქმა უნდა აინტერესებს პირადი ურთიერთობა. კარიერასთან დაკავშირებით ასევე ღვთისფარველობა. გამარჯვება და ისევ გამარჯვება. თქვენი კმაყოფილება უმაღლეს დონეზე, სხვადასხვა მიმართულებით. ფინანსური და კარიერული მიმართულება სხვადასხვა, სხვადასხვა მიმართულებით, შემოქმედებითი გზით და აგრეთვე თქვენი მუშაობა, ბიზნესი, ფინანსები, აი მოიაზრება გამარჯვება. უმაღლეს წერტილზე ასვლა, აი რაღაცა უმაღლესი წარმატება. და თან აქვე გაგვირდებათ, მოდი წყალქვეშა დინებებიც შევეკითხოთ და მოვჩეთ. წყალქვეშა დინებები ამ ფონზე. წყალქვეშა დინებები ამ ფონზე, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? არ გინდათ ბევრი ფიქრი, ბევრი ჩაგვირობა და აქტივობა. თქვენი აქტივობა საჭირო, სიზარმაცი არა. არ გინდათ ზედმეტი ფიქრი. ფიქრიდან გამოდით. აქ გამოდი, ამოვიდა ფიქრები, როგორც წყალქვეშა დინებები, როგორც თქვენი ხელის შემშლელი ფაქტორი. და მეტი აქტივობა. საქმე, საქმე და საქმე და მეტი პოზიტივი. აი, შეგიძლიათ ეს ორი არკანი გადაიღოთ, დასკრინოთ და ესეც, რა თქმა უნდა, ესეც სამი არკანი. თქვენ ერთად, მაგრამ აქ რატომ არ ვამახვილებ მაინც და მაინც ყურადღებას იცი, აქ ჩანს პირადი ურთიერთობა, ცოტა დისტანცირებული, ცოტა პრობლემური, ორ ადამიანს, რომელსაც უყვარს ერთმანეთი, მაგრამ რაღაცის გამო ისინი უბრალოდ ერთმანეთთან ვერ არიან. ეს შეიძლება იყოს გზა, შეიძლება იყოს ემიგრაცია, გიშლიდეთ ხელს და არა და ორივე სურვილია. სამყაროდან მხარდაჭერა. იმიტომ არ გვინდა ეს მაინც და მაინც, ეს იყოს თავისთვის, ვიზედაც რეზონირდება, რეზონირდეს. და რაც შეეხება ეს ზოგადად სამყაროს თანადგომა თქვენთან მიმართებაში, გამარჯვებაში ხელს იწყობთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფას და იმ ხელშეწყობას, აი ასე ხედავს ტარო ამ ხელშეწყობას და სამყაროს მიერ მხარდაჭერას თქვენთვის. ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რაში გწყალობთ ბედი და რაში არა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფას და როგორ გწყალობთ ბედი ამა თუ იმ სიტუაციაში. ესეც არ დაგავიწყდეთ, ესეც არ დაგავიწყდეთ, რომ გამოხვიდეთ აი რაღაცა დამოკიდებულებისგან, რაღაც კონკრეტული აზრების მიმართ თქვენი მორჩილება, აი საკონტროლეთ თქვენი აზრები. და ეს კი თქვენ გამოდიხართ დაცვა, დაცვა პლანეტის, პლანეტა ვენერას დაცვა, სიყვარულის პლანეტა სხვადასხვა, ვისაც აინტერესებს პირადული საკითხები, პლანეტა ვენერა გიცავთ და გამოდიხართ აი ესეთი გამარჯვებული სამყაროს დაცვით. დიდი მადლობა, რომ მიყურებთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშალა კლასიკური ტარო. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ ქვემოთ. ეს მოწონება აუცილებელია პირადად თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, საპასუხოდ. ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს
5-9-9-5-7-7-3-3, ვიმეორებ, 5-9-9-5-7-7-3-3. დამირეკეთ ამ მესიჯზე, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, ვისაუბროთ, ჩავეკითხოთ და მივაძიოთ ჭეშმარიტ ინფორმაციას, რაც გაინტერესებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.